გამარჯობა, მეგობრებო, მე ვარ თორნიკე TMG და დღეს ჩვენ ვითამაშებთ მულტიპლეიერს. ჩემი მეგობარ, ჩემი გოგოსთან და ჩემი ძმასთან ერთად. აი ეს არის ჩემი ბიძაში, ისა ჩემი ძმა და ლუჯი არის ჩემი ბიძაში. სამა გამომწევი ჩემი გოგო. სამადი გამომწევი ბიძაში. ხო, სამა მოყვები. აქეთ არის ეს პარკი. სამა ჯერ წეში აუდი ფახდება ეს. სამა ჩილი ადი ჯეტი 5 კილო ადახენ ჩილით მან დაუდის, კაი? აი, მაგან. ოღონდ ახო. და მაგალთან მო არ მოდი ხარ? وين انا تشخيو مودي بوتو اهو عليك شي ما كان بوتو اما تشغيكرو مال مودي بوتو شاو اوه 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 ميزاوت اوبا عليك شندي بيجو نمخيله تازي وتاخد شي خويا تصبا كومو تما تصبا Опа, чем и манка на разоре. Ой, бе, ой, бе, Кемоди, ჩვენ გამოვალთ, იმიტომ რომ ანუ რაღაც кай сама ჩვენ არ მინე, მოდი რა გამოვა. იქდებოდი ჩვენ სასრიალოდან მოხვალ. აი სასრიალოებთან მოდი ჩვენ. აუ ბიჭო, ეს მინა გადაიდე. პატრონთან. მიდი არავი ბიჭო, მაგრამ ერთი არის ლუკასი აწერია. ბიჭო, ბიჭო, მაი მე ვიხადე, ვაი. აუ ჩემი кай. აი გინდა. აი აბა ბურთი აკამა. ოპა, შეიძლება ვარ და იმენა. აუ ჩემო მეგობრებო, ეგრე იმაში. აუ გავიბალდი ახლა. სამა. მოალე წენ, მოალე შემო. რაღაცა ტელეფონში ვიღავ თუ გამოვაცო და ამ ტელეფონში დავიდა. Александр, ты будешь?
Cacciare, quando mi luce mi fa luce. شنو ملي خلا فيلي خموها خلي با مو خدي رام فيلي خا او بتوار وشي رام فيلي خا درو مس ما وري دو انا والله بس دري يا مودي لا ما في Ahora,
মানে আমার চামি দেখি কিছু আসি মধ্যে মধ্যে সাবধান দেখ সাবধান দেখি আর কিছু আমার মেগাব্রেব আমি আমি ঢাকা শুনে আমি তোমার কাছে নেওয়া টেস্ট ভিডিও দা কমেন্ট আর দা লাইক দা আর উচি আমি জানতে আর কি দা ভিডিও শেষ করে না ফান দিস পাকা বাই বাই কার গাট